გამარჯობათ, ჩემი სახელი არის ლუკა ჯუღელი. ბაბუა ჩემი სახელი და გვარი არის ელდარ შენგელაია. დღეს არის 2013 წლის 29 აგვისტო. ვიმყოფებით ქალაქ თბილისში, ნინო რამიშვილის ქუჩაზე. ბატონო ელდარ, მინდა დაგისვათ პირველი კითხვა. აღწერეთ, როდის გაიგეთ სტალინის გარდაცვალების შესახებ, სად იყავით და რა მოხდა? მე ვიყავი სტუდენტი, სწავლობდი მოსკოვში, საკავშირო კინემატოგრაფიის ინსტიტუტში, როცა შევიტყვი, რომ სტალინი გარდაიცვალა. ჩვენი ინსტიტუტიდან სტუდენტობა, მასწავლებლობა, მთლიანად პროფესორები წავედით იმ ადგილას, სადაც სტალინი იყო გასვენებული. მაგრამ იმდენი ხალხი იყო, რომ დავკარგეთ ერთმანეთი. აღმოჩნდით რუბნიკოვის მოედანზე. მე აღმოჩნდი იქ, ძალიან ბევრი ხალხი იყო, ხალხმა დაწყვიტა ერთმანეთი, იქ დაიღუპა ძალიან ბევრი ხალხი, მე რაღაცნაირად გადავრჩი. შემდეგ წავედი ჩვენი ინსტიტუტის საერთო საცხოვრებელში, რომელიც იყო ინსტიტუტთან გვერდით, მაგრამ მე წავედი ელექტრიჩქით, მივედი იქა. ცოტა ხანი დავისვენე, მე კომენდანტი იყო, მან გამაღვიძა, მითხრა, რომ უნდა წახვიდე ქართულ წარმომადგენლობაში. წავედი ქართულ წარმომადგენლობაში. იქ მითხრეს, რომ იქ იყო სტუდენტები სხვადასხვა უნივერსიტეტებიდან, სასწავლებლებიდან, მოსკოვის ქართველები და გითხრეს, რომ თქვენ ესე იგი დიდი თაიგული უნდა წაიღოთ სტალინის საცი გასვენია. ჩვენ წავედით, უნდა გითხრათ, თითქმის 24 საათი არ მეძინა, ამიტომ მე არც კი მესმოდა, სად მივიდიოდი, რა ხდებოდა. ერთი რაღაც კი დავინახე, რომ იქ სადაც ჩვენ დაგვაყენეს, მე ხელზე გამიკეთეს ასეთი ლენტი და დავდექი, მოდიოდა ხალხი, უყურებდი, მე მოვიხედე და დავინახე გუბოში იწვა სტალინი. სტალინი ჩვენ ყოველთვის გვაჩვენებდნენ კინოში, როგორც ძალიან ლამას, როგორც ძალიან ესეთი განსაკუთრებულ სახის ადამიანს და ამ დროს დავინახე ძალიან მოხუცი ადამიანი და პირველად ნახე რეალური სტალინი. კარგით, ესე იგი მეორე კითხვა არის, რა იგზენით? მაშინ როცა გაიგეთ, რომ სტალინი გარდაიცვალა. რა იგზენით? კარგით. მაშინ რას ფიქრობდით სტალინზე მაშინ? მაშინ? ხო. იმ პერიოდში ერთგვარად საერთო აზრი იყო სტალინზე ძალიან დადებითი, იმიტომ რომ თავარი რაც მოხდა, აი ჩემი ბავშვობის დროს და მე ახალგაზრდობის დროს ის იყო მნიშვნელოვანი, რომ მისი ძალიან დიდი წვლილი იყო იმაში, რომ ომი მოიგეს ფაშისტთან. რა თქმა უნდა, აქ ძალიან დიდი როლი ითამაშა ამერიკა, იმიტომ რომ ამერიკა ამარაგებდა საბჭოთა ჯარებს ტექნიკით, სხვადასხვის ჩვენს ბარათებით ვიღებდით ასე იგი პროდუქტებს, ამერიკულ პროდუქტებს და ერთგვარად მოსახლეობასა. რა თქმა უნდა, დიდი როლი ითამაშა ინგლისმა, აი ამ სამ ადამიანმა, რუზველტმა, ჩერჩილმა და სტალინმა გადაწყვიტეს ამ ომის დიდი ბედი და რა თქმა უნდა, ყველაზე დიდი ბედი გადაწყვიტა მაინც სტალინმა და ჯარისკაცებმა. ეხლა ამბობენ, რომ რუსმა ჯარისკაცებმა, მე არ ვთვლი, რომ ესე არის. იქ რა თქმა უნდა, უდიდესი ნაწილი იყო რუსი ჯარისკაცები, მაგრამ ამერიკამ დაკარგა 400,000 ადამიანი და საქართველოს დაკარგა ამდენივე ადამიანი. ამიტომ საქართველოსმა და სხვა რესპუბლიკებმაც გარკვეული წვლილი შეიტანა აი ამ ომის გამარჯვებაში. ახლა რას ფიქრობთ სტალინზე? სად არის სტალინის ადგილი ისტორიაში? მე-20 საუკუნის ისტორიაში სტალინის რაც უფრო დრო გავა, სტალინის ადგილი იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. სწორედ იმიტომ, რომ მისი დიდი ენერგიით, ასე ვთქვათ, ხელმძღვანელობით, პოლიტიკური ურთიერთობით დასავლეთთან, აი მოხდა ამ საშინელება ფაშიზმის დამარცხება. დიდი მადლობა ელდარ შენგელაიას ინტერვიუსთვის. მე მადლობას გიხდით, ბატონო ლუკა.